Καμπατζή. Δάβιτ Λαμπατζή. Ηρακλή Βαχτάνγκισβιλί. Τα Γιώργη Τζανέλιτζε. გამარჯობა, მოგესალმებით. Დღეს ჩაწერა გვაქვს მეორე გადაცემის და უკვე ძალიან მოგვიანატრა ჩვენივე გადაცემა. როგორი გამოხმაურება აქვს გადაცემას, გიორგი შენგენ? ნივჩი მითხა ერთმანქანმა. Ra kargia იწყებთ ხო 12-ზეა ხო ვერ უყურე. ჩადოსნური ჩემი ბლოკნოტი, რომელსაც რო გადავშლი არის თემები, რომელზეც ჩვენ წარმოდგენას არ აქვს რა ხდება. და პირველი თემა არის ესეთი ზაფხული მოდის. რა თქმა უნდა, ზაფხულს თან ახლავს ქართველებისთვის ყველაზე ბედნიერი ლუდის დალევის სეზონი, ქართველი მამაკაცების, ნუ კაცების შოუა ახლა. ბოლო-ბოლო. Ну, რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? Ну, ვინ არის ბედნიერი და ვინ უბედური ამით? ბედნიერი არის გოგი თოფაძე. უბედური ის ვინც ალბათ ძალიან დამოკიდებულია ზედ მეტად. არა, მე გითოფაძეზე. და მასთან გათანაბრებულ წარმოებლებზე. პარმე პირად გეკითხებით, შენთვის როგორ არის? მე ვიცი, შენთვის ბედნიერი ხარ. მე ძალიან კარგი ხანა მიდგება ცხოვრებაში. მეც ბედნიერი ვარ ერთადერთი. თანამასთან ერთვის ფეხბურთი ჩემთვის. ა. ევროპის ჩემპიონატი. ლუდი და მეტი რა გინდა კაც. ბავშვს ცოლი მიხედავს და საწყობილი გაქვს ცხოვრება. და შენთან დათო? მე ზამთარშიც გიახლებით. ამდენად არა ვარ ესე ტემპერატურაზე და ამინზე დამოკიდებული მაგ მიმართება. მე ლუდი ძალიან მიყვარს, მაგრამ ერთი რომ იცარი, მე ღიპის პრობლემას იწვევს მე და ამას შეძლებს და ვინ გითხრა? რა ვიცი ამბობენ, პრინციპში ხო პირადად არ მინახია და გიორგი შენ პირადად მე არ მიყვარს. ლუდი? თუ ზაფხული? არც ზაფხული არ მიყვარს, მაგრამ ალკოჰოლი არ მიყვარს. უალკოჰოლო ლუდი, არაჩვეულებრივი. გიორგის უყვარს ფეხბურთი და კისელი. საღამოს რო შეიგრიბებიან მეგობრები. სანაპიროდან ამოარბენინებენ კისელს. დაუფილტრავ კისელს. კისელს რა უნდა მიაყოლო? კექსი ალბათ. კექსი მოყვარო, რა შეიძლება ინატრო ამაზე მეტი. ზაფხულში კისელი და ფეხბურთი. აქ ამ ჭიქის გამართლებას როგორ მოვიფიქრებთ, ეგ მაინტერესებს. ამ მეკეს იმას ლამბაგზე დაუსან და როგორ ჩაის ესე დაახლუგუნებს. ეგ ექსი თუ დაახლუგუნებს არის ექსი თქვა, ყოველთვის მაინტერესებს და რას ვაკეთებდი? ბავშვობაში რომ შენიშვნას მაძლევდი. ახლუგუნებდი. ახლუგუნებს ისმას ორპირიანებს. გაჭერდი, ნუ ახლუგუნებ, თორე დაგახლუგუნებ. საზოგადოებაში ხლუგული არ შეიძლება. მე ესე მასწავლეს და არც ახლუგუნი. ხლუგუნი სახელძნაა, ხო? სმას მის თემა გავაგრძელოთ მაინც, ხო? რაღაცა კარგი თემა მიმდინარეობს. ერთან ხლუგუნიც მანდვია. ხო, ხლუგუნი. რა ამ ხლუგუნს რა შეიძლება რომ მოყვეს? რითი არის ცუდი? რა შენ იძახე რომ არ მოგწონს? რითი რატო არ მოგწონს? რა არის ცუდი? მე აქვს სიმთვრალე ეგეთ რომ ეძინება იმ ზუჩში. ანუ კარგი. ანუ არა გაქვს სიმთვრალე. მეც ეგრე მეგონოს ხოლმე შორის რომ კაც სიმთვრალე კარგი მქონდა და მეძინებოდა, მაგრამ მე როდესაც და ამას წინათ მოხდა ესეთ შემთხვევა იყო დავთვერი და გეგონა რომ გეძინა. მეგონა მეძინა, თუმცა ძალიან დიდი ხანი ეს არ ყოფილა რომ მეძინა. და ის რაც გეგონა რომ გეძინებოდა, გაგიკეთებია. არა, სამწუხაროდ ექსიზმარი საერთოდ არ მახსოვს. ნამდვილ ძილსა და იმ ძილს შორის, რომელიც სინამდვილეში იყო, ძალიან ბევრი რაღაც მომხდარა ქალაქში, რომელშიც მეც ვიღებდი ერთ-ერთ აქტიურ მონაწილეობას. ანუ ქალაქს აწუხებდი. ისე მეც მომსულია ეგეთი რამე. შენ შეგიწუხებია ქალაქი? ერთხელ, არა, ქალაქი არა, მისი მოსახლეობის კონკრეტული პატარა ნაწილი. და რა ფორმით? არაფრით მეგობრის მანქანაზე აუძვერი სახურავზე და ვიცე. არა, არაფრით, რა თქმა უნდა, კარგად იცხება. არაფრით. ცხოვრებაში არ მიცეკვი ამ ერთხელ ვიცე, მაგრამ მანქანა რო ვნახე, მივხვდი რომ ცეკვა ჩემი საქმეა. და რა იცეკვე? მანქანის თავსახურის ეს ისეთი. ვერ მიხილეთებს. იმან მე მაინც გონია რომ ბრეიკდანს. მე თუ უკვე მთქვა რომ მე მგონი ფოქსტროტია უნდა. ეს რაღაც ამაგიდა ძალიან ცუდი ბედია, ან ჩვენ.
ფოქსტროტი სხვადასხვა ზიაფიჯდება. ფოქსტროტის გასწორება. აჭარულია ძალიან ძვირი. რობოტი უნდა. აჭარულია. ხორუმი ყოფილა სასწაული. იმიტომ რომ მარტო არ ხარ, მეგობრები ჩემოდიან ამდა. და თან ესე გადადიხარ, მარტო სახურავზე არ წეგე. და თან გაურკვეველი მიმართულებით იყურები. შემდეგი მანქანა სად არის? არა, სხვადასხვაშორის მეორეჯერაც მქონდა ეგ. მაინც რა, კარგი, რა ხელი მაქვს უბრალოდ? მაინც, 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 მეორეჯერაც მქონდა. მეორეჯერაც ვიცე ყვე. და ტანკზე თუ იქ ბეწუზე ვარ გადარჩენილი. კატარგის თავზე ვიცე ყვე. ხანჯლური? აა, იქაც გაურკვეველი რაღაცა ცეკვა. მე დავლურს დავარგმევდი. და ეს კატარღა რომელ აკვატორიაში? წითელ ზღვაში. აი ხა რო ესენი რა, მეკობრეები ხომალდებს იტაცებენ. მე მგონი შენ იყავი პირველი, როცა იდეა გაუჩნდა. შენ უბიძგე. მე იქ რო ცეკვავდი, ესე თურმე ქვემოდან ზვიგენები ნერწყვებს ყლაპავს. სუკანი ხორცის ნაჭერი და პუმტულებს ყორი. ორი ზვიგენი, ესე ორი ზვიგენი, ესე იყურებოდა, ესე გაკრა. ესილეთი არ გამო. არადა კარგად ცეკვა. როდესაც გეზარება მანქანის დარება არის ხო რაღაც დაღლილი რო ხარ არ გინდა და ერთი სული გაქვს გეხოწები შენ დაჯექს დაჭესთან რო თრები მე ვარ მთრალი პირველი არის აღშფოთება მე ვარ მთრალი მიმიშვი ძდები და მიდიხარ მაგარი ფრაზა მე მთრალი ფხიზელი ერთნაირად დავა ამას ამბობ მაგის ორდიულზე დამჯდა რომელიც მანქანას ესე ეძებს რომ ხმაგა იყოს ეს კიდე კარგი მეგობრები გყოლია ჩემე მძიეთაც თრალი უკეთესა თუ ახლა ის შეიძლება კიდე რა რაღაც სამაჯური GPS-ი რომ გიპოვონ და აჩვენებდეს რა დონის სიმთრალე რა დოზით ახლა კოეფიციენტი რომ სტრაფად გიპოვონ თუ არა და მაგარია Google-ს რო გახსნი და უბანში რამდენი თრალი დაბოდია სად არის აწეული გრადუსია ნომა სად კიდე შეიძლება შეუერთდე იკუპე ახლა აღარგი მე მგონი ეგ უნდა იყოს ქართველების მთელ Google-ზე უნდა გავაკეთოთ რა საქართველოსში მთლიანად უნდა იყოს და რაღაც რა დაიწყეს დილი საღამოს რო ადგები რაც საწავიდეთ და ესეთ დაზუმავ ხო ეს რატო საღამოს დილიდანვე დაიწყოთ ხო პრინციპში მართლა ხაში ანთებს დილით მე საერთოდ ვფიქრობ რომ ყველა ქართველი Google-ზე ესე უნდა ციმციმებს ვინც ად არის რომ ვიცოდეთ ხო ბევრი ადამიანი უმსგავსო, ესე შემიძლია დაიწყო. და იმას რატო უყურებ? არა, იმას უხსნი, რომ კიდე წინააღმდეგი არ იყოს. იმიტომ რომ აუხსნა, რომ ეს ცუდ ხალხია ლაპარაკი. აჰა. ძალების შემდეგ მიძურებიან და გაძურებიან სადღაც, არ ვიცი, იქ თუ ხრუგუნი იყო, თუ ხლუგუნი, აქ არის გაძრომა. გაძურებიან და არის ესეთი ძველი მეთოდებია პრინციპში, ამ მეთოდების წინააღმდეგ მინდა რომ გითხრათ, რა, ეს თემა არის ესეთი. ძველი მეთოდები, როდესაც ქმარი მოდის სახში და საყვარელი იმალება კარადაში. ან აივანზე ან სადღაც რა რაც ძალიან ის ძველი მეთოდები აქვს პირველი დუპლექსი თუ არის ზედასართულზე შეიძლება ხო რა შეიძლება რომ შევთავაზოთ ესეთ თანამედროვე ქალებს ან საყვარლებს რომ სად დაიმალონ რა მეთოდი იყოს რა ხა ქმარი რომ მოდის პირველი ნახულობის კარადაში მე აივანზე და ანეკდოტით დამთავრდა ვა ნახე და საჭირბო როდო კითხვა და ნახე უნდა რომ ჩაგვჭერას უნდა რომ ჩაგვრას ან უნდა რომ რაღაც ახალი ჩართოს თავის ხოვრებაში. რამე кай აზრი თუ იქნება მე ჩავიწე. შენ თქვი რატომ მოგივიდა ეგ თემა? სადმე ხوار გაიჭედე რაღაც ეგეთ. არა, ეს როგორ არის ის სპეციფიკა ამ გადაცემის, აქ არ ვიცი რა თემები, ამას რო შლიახ თემები წერია და მე ჭი მაგ ვინც მოიმიგრა ეს თემა და იმას გასაგებია უკვე რაც ხდება. რაღაც დიდი მოცულობის, ანტევადობის რაღაც უნდა იყოს, ხო? ჩეულებრივი სახლი რო ავიღოთ, თანამედროვე სახლი. მაგალითად, ქართველებს აქვთ ეგეთი თვისება, რომ ხახვს და კარტოფილს ყიდულობენ, ხო, ბეურს, იმარაგებს. რო შეძურე შეიძლება. იმარაგებენ, რაიცი რა ხდება. ამას ეგ მნიშვნელობა. რომელი ჯობია, ხახში შეძურე თუ კარტოფილს? ხახში შეძურე თუ კარტოფილს? თვალის პრობლემა თუ არა გაქვს? სასურველია კარტოფილი. ხო. თვალი თუ არა გაქვს? მაშინ ი რაღაც იმალები. ან ხახს როგორ მიაგნე? ა მე მაინც კარტოფილი მგონია, თუ ხახვი შმაშუნობს. შმაშუნობს.
ბავშვებო ჩაიწერეთ შმაშუნი და ხლუგუნი. შმაშუნობს არის ერთ პირიანი, შმაშუნობს ის. ეს ახლა ძარმაც ბავშვებს მიმართ, ვისაც ახლა არ ძირა. იქიდან რომ გამოძრევი, ფაქტურად დაბასთურმებული. და სახში რომ მიდიხარ, სამსახურში შეგაგვიან და აღარ ჭრის. კი, თან რატოა, იცი კაი, ცოლი ვერ გეუნება, რომ ქალის სუნი აგდო. ან სუნამოსი, ანუ ხახვის სუნად ყარა. ეგ ეჭვი უკვე გადასულია, მიდიხარ ისევ. თუ ჩიპოლინოსთან არის. მე დედრი ჩიპოლინო თუ არ გაიჩინე, სადმე? ჩიპოლინოს და. ჩიპოლინა. კიდე არის ერთი ვერსია რომ ტელევიზორში, რა? ტელევიზორში. ტელევი აი, სხვა დაშერ შენ ჩანხარი. ხო, ჩვენ ოხივენი ვიმალები. როგორ ტელევიზორი? ტელევიზორი, ხო, ან ტელევიზორი ამოიღო უკანა ნაწილი თან და ვითომ გადაცემა მიდის. და რაღაცები იქ იყო. მოგესალმებით კაცები, მოგესალმებით კაცების შოუ. დღეს სამწუხაროდ მარტო ვარ. მარტო და სანამ არ დაიწყო. იმედია ბიჭები, მალე შემომიერთებიან და მიშველია. და მიოკებს იძლევი იქით. მე ამით გემშვიდობებით და ტელევიზორიანად უნდა წავა. ესე აკარად გაგიჭიდა ტექსტ რომ დაავთორე პირდაპირ. სხვადასხვა ძალიან მომგებიანი ვერსია ეს. კი, აშკარად ჯობია ხახვის. ოჯახში მიდიხარ უკვე ტელევიზორით და ხახვის სურსა. აკად ვერაფერს ვერ გეუბნებია. ვერაფერს კი გეუბნება ცოლი რომ ხვალაც წადიო. კიდე შეიძლება თუ არა მდგრადა დამაგრებული აბაზანა აქ სახში ადამიანს. რაში წვევიან და ბანაო. იმას ჩაწვე და გადააბრუნო და დაიფარო. აა, კარგია ეგეც კი. ვეც მიხვდებიან. მაგრამ მანდ როგორ არის, მანდვე თავდება ყველაფერი. არც არაფრის სუნი გაქვს. არც არაფრის საშუალება. არაფრის ჩები და ხარ მანდ. ნახრეტი ხო აქ ერთი. ერთი ნახრეტი სიმეცე. ისე გადაადგილება სახლის. და გზა და გზა ჩერდები და ნახურებს იყენებ დანიშნულებს. კიდე არის სხვა ვერსია, რომ სერიოზულად შეხვდი ამ ყველაფერს როგორც კაცი. და რამე მოიფიქრო რა აი. ბოლო ყუთამდე რომ რაღაცის იმედი გაკარები იღება და მე თქვენთან სალაპარაკო. აი მე უკვე ვეღარ ვაგრძელებ გიორგი მანდ თუ მეყარე რაზე უნდა ელაპარაკო რა დააჯერო? აი იგი ლავროვმა რა თქვა. აი ზეთან ესე რომ ევლებ. აი იგი ლავროვმა. რაღაც ცოტა რომ გაუშინე, ერთი ის მაიკა მომაწო. ანისა ის მაიკა მოგწოს დაიტოვე. აა შეგიძლია ირი იმაზე გადახვიდე აგრესიაზე რა არა პირდაპირ. სადახარამდენი ხარ? სანამ შეგეღოდებოდი 1000 სისულელი და ანისა, ხელის დაფნა გამოძურა შენ მოსვლა. მაგალითად ჩემ ტელეფონზე ხო იწება ეს ძიუდოს ტურნირი, ჩემი გამოსვლა როდის არის? მოგერიდება რა. აღარ ქცემს გესურის. მან შარვალს იღება ჩემი რუჩაგო სად არის? რუჩაგო ქვია? როგორ მეგონა ის ადგილზე მე იქნება? როგორ არაპატია? აბა რა ქვია? არ ვიცი გეკითხები. იარახტ, იარახტ. და წარმოიდგინე ქმარს და ესეთი მომე ჩემი რუჩაგო და ქმარი. რუჩაგო ქვია. სხვა სიბრტყეში გადავიდე. ფილოლოგიური კამათით გამოდიხარ იქიდან. შემდეგი თემაზე გადავიდეთ მე მგონი, ხო? აღარ გვინდა გაქცევის არ უმრავი საშუალება ვიპოვეთ. შემდეგი თემა არის ძველი ანდაზები ქართული
მოძველდა რა, იმიტომ რომ რაღაც ძალიან წინწავედი დრო განვითარდა, ყველაფერი განვითარდა, დრო წინწავედი და განვითარდა ყველაფერი და მე მგონი უნდა შეიცვალოს. რა რითი შეიძლება შეიცვალოს, რა ვიცი, ავიღოთ აქ რამოდენიმე წერია, სადაც ახალი ქაური ქუდი უნდა დაიხურო. აჰა. ეს ერთი. საინტერესო ანუ. ხო, მეზობლის კალცხელს ნახლებ, ისიც ჩინაურია და მითხარი ვინ ხარ შენ? ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ხარ შენ? ანუ ახალი რაღაცეები. ეს აი თქვა ეს სამი როგორ ეს ამ სამი მან ანუ დავამატო თანამედროვეები, მაგალითად ჩემ მშობლების. შეიძლება მე მგონი რა თქვა აზრი კარგი ამის და თანამედროვეთ რო შეიძლება. კი, მართლა სადაც ახალი ქაური ქუდი უნდა დაიხურო, ხო არის? შეიძლება იყოს სადაც ახალი ქაური Wi-Fi უნდა დაიჭირო. ეგ მიფიქრე, სხვა შეშ მე მგონი ამას უფრო უხდება, რა მითხარია ვინ არიან შენი ფრენდები. და გეტყვი რა სტატუსი გაქვს შენ? უკვე რაღაცას 1000-ად კაცი დავას და 10000-ად ლაიქი. ხო და არა მე ახალი ანდაზა მაქვს ჩვენი მშობლების თაობას გამოადგებათ რა. ჯერ შატდაუნი გააკეთე და შტეფსელიდან მერე გამო. ისე დასახში არის რომ ანდაზებით და თამაშით უნდა. პირდაპირ შიში აქვს. უცბად რომ შეიცვალოს ყველაფერი, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, თუ ჩვენ ქვეყანაში უფრო საინტერესოა პრინციპში, ამ სოფლიოში და მატრიარქატი რომ აღსდგეს, დაბრუნდეს, ჩამოყალიბდეს. რა გახარებული სახით ყვება. არა, მაინტერესებს. რა სიტუაცია იქნება, საინტერესოა. არა? ოო. 12-ზე რო ქალები შოუ იქნება, ფაქტია. სადა 12-ზე? არა, არა, კაცები შოუ იქნება, მაგრამ ნაყურებელი იქნება აცრემლებული კაცები მიყურება. რო ქსოვენ რაღაცას. მაგრამ ეს მაინც მანახე. ცოსვეონები. შოუც რაღაც ხე. ბუდი ჩემთვის არ არის და ფეხბურთი. ეს მაინც მანახე ადამიანო. მიჭი რო შეგეძინება და რო არ მოგწონს. მოგორო გინდა და კვარის გამგრძელება. ავე მარია შეიცვლება და იქნება ავე მარკ. სულა სიმღერა გაჭირდება, მაგრამ არ უნდას გავხილე. ავე მარკ. თუ გარეპავ, თორე სხვა შანსი არ აქვს. და აი ესე შმაკურად გადავედით გინებებზე. შემდეგი თემა არის გინებები. ძალიან ცუდა ჟღერს ქართული გინება. არ ვიცი პრინციპში ხარ სხვა ენაზე როგორ. განსაკუთრებით ცუდა და შენ გაგინე. ხარტო ცუდაピარა, მაგ დროს ტიმრეულად დაჭრე. ძალიან ცუდა ჟღერს ქართული გინება რა, მართლა თუ საგინებელია ვიღაცა მაშინ თუ გამოიყენებ, თორე ისე რომ გინდოდეს ხალივით ვერ გამოიყენებ. ხო, მე მგონი რომ რაღაც უნდა შეიცვალოს და სხვა სიტყვები უნდა გამოვიყენოთ და აღნიშნავდეს გინებას. გინება ძალიან ცუდი რაღაცაა, მაგრამ ერთი პარადოქსი არის, რომ პირველ ადამიანმა ვინც შეაგინა მეორეს, ამ გინებით ძალიან დიდი პროგრესული ნაბიჯი გადადგა ადამიანის გაცივილურებისაკენ. იმიტომ ნაჯახი არ ჩაარტყა თავში და უბრალოდ სიტყვიერად შენი. ასე ისე რომ შევცვალოთ ეს გინება. ხო, იმიტომ გინება რო საჭიროა ფაქტია, აი გიორგი მეტყვა პროგრესის. არა, იმ ეტაპზეა, ეხლა არ ვიცი რა. ხო, ფაქტურად კარგავთ ამ რა ჩვეულებრივ ტრადიციას და ვეღარ ვიყენებ ვერსა. თვალსა და ხელშიო, მე შვილები გვეტყვიან. აი გინება სა. რა მოგვიტანე? რა დაგვიტოვეთ? დემდე, არაფერი. ამიტომ ჯობია რომ შევცვალოთ. გინების რეფორმაზე დავიწყოთ. ესა ძელობა. აი გერმანელებს აქვს თუ არ ვსტები მარტივი ისა რა ვიღაცა არ მოწონთ და უძახებენ ბატი ხარ ან ღორი ხარ ბურვაკი ხარ ღორი არ ვიხმარო რაზრდილობია ხوار გადავიდეთ ეგეთზე რა აი მაგათა მიდიხარ მანქანით შუშნიშაზე გაჩერდი და აქედან მოდის ჯიპით მობიუზელაბარაგობს სიგარეტს ეწევა და სხვაგან იყურება გადაგისო ჩაგიდგა და ის არის ცუდი ბენზინი უშხა და ის გაფუხერთან უკანა მინდა შეხედა რომ წინ ტელევიზორი აქვს ჩართული. ტელევიზორი აქვს ჩართული და არა, თან გამოგხედა რომ დაინახო რომ ცხოვრებაში შენზე მაგარია. შენზე მეც მიაღწია. და ამ დროს როგორ გინდა რომ ვთქვა შებურვაკო. ის გინებაც ხანდახან შევინა. რა რო
საბჭოთა კავშირის იქნებოდა გინების კულევის კულევითი ინსტიტუტი. ინდენსი სულელის კულევის ინსტიტუტი რო იყო. იმან მაგარია მან დრო მუშაობდა დაღლილი რო სახში ბრუნდები. და ვიღაცა რო გზაში გაგინეს. შემოგილო შემოგილო. ექსპერიმენტი რო არის, გამოსულები რო არიან და რო ტესტავენ. როგორ ტესტავენ, იცი? ერთხას აგინებდნენ. ერთხამ თუ კუდი აწია, ესენი წარმატებული. შეურაცხყოფად მიიღო. და მე ის რო იყო სამსახურიდან რომ რაღაცებს იპარავდნენ ეგეთი სამეცნიერო. ცუდი სიტყვები რომ მოგა. ეს რა ახალი გინებები დაგინე. და ბავშვი რო გეკითხება, დღეს რა მომიტანე, დღეს შვილო მოგილანე. ბავშვი რო გამიგ მე მამიკო მიცი რა მომიტანე. მეზობლის ბავშვი ახალი და მეზობლის ბავშვი რა მამიკო კარგი რა იმის მამიკო სუმოა. ერთის რა გახდა ჩვენს? მე მგონი მეორე ბლოკზე გადავიდეთ, კარგი იქნება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ჩვენ ქვეყანაში, საქართველოში ყველაზე ჭკვიანი ადამიანი, მოაზროვნე გიორგი ბაქტიარი. ხა ხრუგუნი უნდა დავიწყო. ხრუგუნობს ლამბაკი და ხრუგუნს ეძახიან ხალხი. არა? ხრუგუნობს ლამბაკი არა. ლამბაკი მე ხრუგუნებ, ხრუგუნობს კაცი. კაცი ხრუგუნობს ლამბაკით. ლამბაკი სიტყვით. ლამბაკი დან თუ ლამბაკით? ლამბაკი დან. ლამბაკი დან. ალბათ ლამბაკი არა, ახლუგუნებს ის სუბიექტი მას სიტყვით. და ჩახლუგუნებული მიდის პრაქტიკაზე რომ გადავიდე თეორიიდან. ცოტა დამესხი. აკეარის ხომ მაინც. ეს საინტერესო თემები ქონდათ კაცო. რომელი იყო ყველაზე საინტერესო შენ? ლუდი. აა, სულ ეს ლუდი ფეგბურთო, ლუდი. შენ რა გიცხა გიორგი? არა, არა, მე აკეთ ვარ. ჩვენ ახლა რაღაც გამოთვლით და ანუ რაღაც ისტორიაც გაქვს? ისტორია ლუძე? ის ლუძი არა, აი. ოღონდ ლუძის ისტორია არ მოგვიყვება. არა, რა სამა. ყველაფერზე სერიოზულ პასუხებს ვა. ო, ლუძე რა. იგივე ფარაონის სამარხში აღმოჩენილი იყო ლუძის რაღაც. აი, ცოტნე მე არ მომიყვა. ა, კაი. არა, არა. ხოდა, გინებაზე ფიქრობდი კაცო, ახლა თქვენ თქვამო თუ შევცვალოთ რამე გინებაო და რაღაცა ისეთი ინტელექტუალური, ინტელიგენტურიო, შენი დედა კი არაც, მამად გეკუთვნი. რაღაც ეგეთი. ისე ძალიან საინტერესო ჯღებს ახალგაზრდა ბიჭი, თან ცოტა ესეთი ხო იცი, ის გამოხედვით რა, გადავედი ახლა ესეთი რეალურად. მამად გეკუთვნი. ის თოლკოლაგი რაღაც ასაკის ცენზი უნდა. ხო, რაღაც დაბალ სართულებს ხო სკორპუსებში ღამე ხო გაგონე რაღაც რალი რომ მოძ და რო ყვის. ბოზებო მამად გეკუთვნი. გიორგი სტამოკ ესე შეკითხო რა. რა უნდა თქვას ადამიანმა? რო პირველივე სიტყვებიდან მიხვდე რომ ის არის გაუნათლებელი. აი რა ყველაზე პირველი რა შეიძლება რომ აი ყველაზე თვალსაჩინო. აი ხლუგუნი და ხრუგუნი თუ აერია? ხო, ვсё, მაშინ. უკვე ვсё, უკვე. აგონ მითხარი ჯერ რომელია. არა, ეს ეგ მაგარი კითხვა. სიტუაციას გააჩნია ხო სათხარ? ხო. აი მაგალითად ხარ მეტროში, მეტროში ხარ. მეტროში რა შეკითხვა შეიძლება რომ დაგისვას? მიხვდე რომ ის ძალიან გაუნათლებელია, ხო? მე გეტყვი. რა კარგი არა. ანე. კარებზე რა წაა, ნუ მიიყმო, მე და ვიღაც არ გეტყვი. ბოდიში, აქ რა წაა. არა, ეს მართალია. არა, მაგარი. მიიყმენი რა არ არის. ნუ ისა, სხვა. თქვენი გადახდილია მე. რო გადახვა გააჩერე. რო გადახვა გააჩერეს. სანამ გადახვა გააჩერეს. კიდე შე გაუნათლებელი და გიჟრაც ხო შეიძლება მოვიდეს. კი, როგორია? აუცილებელია. კი. ჯაბას კორპუსთან მე. ჯაბას კორპუსი სადგან გადაგა.
მაგაზე გადახსედა ეს მეტრო და ერთ-ერთი თქვენი თემა რა საუბრობდა დაიმალოს ადამიანის ანეკდოტი იყო ძველი რა ვიღაცამ გამოიძახა ხელოსანი რომ მეტროს თავზე ვცხოვრობო რა და რამდენი მეტროს გაივლის მატარებელიო სუზანზერებს ყველაფერი და განსაკუთრებით ეს კარადაო რა და ნუ ტიპ ხელოსანი მოვიდა შევიდა კარადაში და ამ დროს მოდის ქმარი აღებს კარადას და იქ ტიპი დგას ეს და რა შუა აუ არ დამიჯერ მეტროს ველი ხახვით რო ქონოდა აი ეს ტრანსფორმირებული ის არის ანეკდოტი ეგ იყო ტრამვაიზე მაგრამ გააუქმე სამ ფაქტურებს და ანეკდოტებს და გვიბრუნდება. რა ხდება ქართულ იმაში? რასადროდში? და არა მარტო ქართულში. ხო. სვათაშორის გიორგი ისრაელში მოიგო ეხლა დიდი ინტელექტუალური ტურნირი, მსოფლიო ჩემპიონი გახდა. რა სახეობაში თვითონ გვეტყვის, იმიტომ რომ მე არ მაქვს. ეს აპლოდისმენტები არის, სანამ გავიგებთ რა სახეობაში. მე ნახე რა მოხდა. ма ისეთი ის არის რა ქვია ჯეპარდი ქვია ამერიკული გაცემა და ნუ რუსებმა გადმოიღეს ქვია სხვაა ეგრა და 3-4 კაცი თამაშობს ოღონდ ყველა თავისთვის არის რა დასტრებაზე ბას ქვია ეგ მოიგე ეგა მსოფლიო ჩემპიონი ვარ ნუ რაღაც ამდა გვარი ხო ან მსოფლიო ჩემპიონი არ ქვია საზნა და კი და არის ან ოლიმპიადის მაგვარია რა გიორგი ხო თამაშობდი შენ თუ თამაშობ თამაშობს კიდევაც თამაშობ, მაგრამ ესე მოყვარული ხარ. პროფესია უმაღლესა და პირველ ლიგას შორის მოგზაურო. არც ერთი სეზონი არ გვითამაშია ორჯერ ერთი და იგივე ლიგაში. სადავალთ გამოვა. საით უფრო მიგიწევ გუნდი. პირველში გვირჩევნია, იმიტომ იქ სულ ლიდერები ვარ. რაფიაში მოყვარული ხარ თუ პროფესიონალი? ან ოჯახს მაგითი არ ჩე? არა, რას ამბობ? პირიქი. საწევროს უდე. ჩვენ გვაქვს ქვია ჟალგირისი. თბილისის ჟალგირის ამბოლოდროს ეგრე ქვია. მაგაზე მახსენდება სახელზე. მანამდე უარესი რამე ერქვა. ხო, მანამდე სახელი. ერთხელ ქობულეთში ვიყავით და კერძო სახლში ცხოვრობდა ეზო აქვს პატარა და მასპინძელს იქვე ცხოვრობს. ვინც მოგვაქირავა. და დავინახე პატარა ძაღლი დაბის ეზოში და მასპინძელს ვაკითხები რომ ამ ძაღლს რა ქვია მეთქი. რავი ამბოლოდროს ჯეკას ეძახს. აღმოველი ახალი ტურისტი რაღაცა ისიც ეგუებოდა. ოღონდ რამე გადამომიგდოდა. რომ გაეპროტესტებინა. აი ესა დამიძახ შენი. ხო, ჩვენი გუნდი ეგრეა. ოღონდ ტურისტი მოიზიდოს და ოღონდ უმაღლეს ლიგაში გადაიყვანე და ჟალგირისია. უოსნობით მე ვიწყები. შეიძლება ოჯახში უოსნობა. კიდე ახალი სიტყვა შემოგთავაზა. კიდე დღეს ძალიან ის. უოსნელი კაი. უოსნელი ბეზო გაბრიაძეში ისა რა ქვია, ბიძია ბაბუ არის ჭკუოსანი. ბეზო გაბრიაძეში უცხოჩი. უცხოჩი. ბოდიში. არაფერი არ ყრია ხო ჭკუოსნობაში. ამას ამოუჭრიო. განათლება არ შეწყვიტოს ახალ ბეზობას. ანუ პრიზები ახლა რაღაც მოიგებ. მე მაქვს ერთ შეკითხვა. შეიძლება ეს ადამიანის დამოკიდებულება კითხვის სიყვარულისადმი მოდის პირველი წიგნიდან. ეხლა თქვა ვინ რა წაიკითხა პირველი წიგნი. და შეიძლება მანდიყოს მიზეზი სად დაშორდა პირველი წიგნი ჩემიყო თავხან ხალა და წია. გასაგებია. დათო შენ? რაღაცა ლენინზე იქნებოდა რაღაც ეგეთ. მაშინ ეგეთ რაღაცებს ტენი. ძიებებავ შოუში. კი, ძალიან. შენა? მე რაც აი მახსოვს, როგორც ირო წავიკითხე მომეწონა და ვარა მაგარია, წიაქა და რაღაცა კი აი ჟიულვერნი რა. ლიანა არა ეს ხარ მოეწონა შენ მე ზუსტად არ მახსოვს ან ტომ სოიერი ან დუმბაძის მეგები ელიკო და ირალი ორივე кайა მე მგონი იმისთვის რომ კი 80000 კილომეტრს ჯობია რა თქმა უნდა ხო იმიტომ რომ 6 წლისა მარ იცი 80000 რამდენია შენ არის მე არ ვიცოდი 6 წლისა ესე კითხულობ ბებიაც ვიცოდი 8000000 კილომეტრი წავა. აუ, კაი, წავკვეჭ გასაგებია. კარგი, ახლა გიორგის კითხოთ და იქნებ მანდარი ჩვენი ისა. ჩვენი გაჭირვების საფუძველი. მე არ 80000 კილომეტრს. კალსონი მე მგონი.
Ну, что ერთ-ერთ პირველი იყო. Ой, Карлсон. Ау, ара да икве идо. Небесмер შეკითხვა თუ გაქვთ, რომელიც გინდათ რომ შეგვეკითხოთ, დაგვისვათ და ჩვენ შევეცდებით რომ რამე გიპასუხოთ ამ კითხვასთან დაკავშირებით. მზად ვართ. Салами. გამარჯობა. გამარჯობა. მე მაქვს შეკითხვა ბატონ გიორგისთან. კითხვა არის ესეთი: რა გვეშველება ქართველებს? სად გვეშველება ქართველებს? და როდის გვეშველება? მადლობა. აკიდო ბოლო არის ყველაზე რთული. તો რაღაცა ალბათ გვეშველება, სად გვეშველება, სხვაგან ვერ წაა. აი, როდის გვეშველება გაცმა არის. შემდეგი შეკითხვა თუ გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. მე მაინტერესებს რა დონეზე უნდა განვითარდეს საქართველოს და ზოგადად რა უნდა ხდებოდეს ქვეყანაში იმისათვის რომ ჩემპიონთა ლიგის ფინალში ერთმანეთს შეხვდნენ გორის დილა და საჩხერის ჩიხურა. მე ვიტყოდი როგორ უნდა დააკნინდეს დანარჩენი მსოფლიო. და მინისტრმა უნდა გადაიარონ მსოფლიო მარტო ევროპა. შემდეგ სეზონში გვაქვს კარგი შანსები მაიას კალენდრით. ეხლა თუ არ გამოვიდა ეგ ამბავი მე რა აღარ ჩვენ ვერ მოვესწრებთ. შემდეგი შეკითხვა? გითხმით? მაგრად მაინტერესებს 40 წლის შემდეგ ვინ როგორი მოხუცი იქნებით? მე 45 წლის ვარ, 5 წლის წინას უნდა გენახი. ეს ვიცი როგორი იქნება. მიდი. მოგეუბნები არ ვიასები, მიდი. აი რაღაცნაირი კუდი რო ახურავს და მტრედებს რო აჭმევენ. და ეს როგორი იქნება, იცი? რაღაცნაირი კუდი რო ახურავს და შვილიშვილები რო აჭრავს. ვიცი როგორი ხუდი. ვოთი დაბადები დღეზე ვარჩო. დაბადზე იქნება როგორი მოხუცი, სი 40 წლის მერე უკვე ისეთი უნდა იყოს რა. მოხუცი რასაც ქვია. როგორი სი აი ლოგინში რო წევს და დეპუტატი რომ მიდის საჩუქრ. ანუ ფაქტიურად ისეთი მოხუცი არჩევნების მოსვლა რო უხარი. ხოდი შეიძლება შეცვით. გიორგი იქნება ეგეთ მოხუცი, ვიღაცა რო ჩაულის გოს და ერთ დროს ეს უჭყვიანი. ეს კიდე არის. ეს ერთ დროს ეს უჭყვია საწყალი. ინტონაცია ჩავდა იმას. კაკაბაძე ვერ მიაღწევს. მე ვერ მომიდგენი ხარ. ეს როგორი იქნება, იცი? როზის ბაღში და რო ელოდება, რას ელოდება? ვინმე მიქნება რამე ციგნი დაწეროს და არავინ კიხოს მაინც. ვალჩოკი ციგნის. შემდეგი შეკითხვა? გისმენთ? კაკაბაძე 40 წლის მერე ნერ იქნება, იცი? ეხა ხო ჩოგბურთს თამაშობ. 40 წლის მერე იქნება ბადის ქეჟო ბიჭები დარბია. ესე ნერ შენგე კუთნო და სხვა თავს. ა, შეიძლება. მე ტაქტორო ხარ. ნუ, ჩოგბურძე რა დარბი. გოდა ეხარო ჩაკიკრო. უკატრავად. წარმოიდგინეთ ხრო? გაგეღვიძეთ ნავში. და ხედავთ როგორი თვალებით მიყურებ. ეხა ჩვენ ყველას გაგვეღვიძა ნავში და ნუ. უკვე მადვარ. და ხედავთ ორ კუნძულს. ერთზე არის. ერთზე არის. ბევრი,
ბეორი ვუდი მეორეზე ლამაზი ლამაზი არა ხტები ალო რა და ლამაზი ლამაზი ლობლა კატე კატე აბა აბა გოგოები ხო ლამაზი ლამაზი გოგოები მოდი რაოდენობა დაჭერა ამ შემთხვევაში ძალიან ხისმელოვანია ეს მეკონა ულები, ულები არის, ლოგისტიკა 40 წლის. არა, ოღო, 40 წლის პასუხი ვერაც პროგვილი არის. ეს ეხლა ხდება თუ 40 წლის მე. 40 წლის აზერა, სადაც დინება მიმიყვა. არა, არა, არა. 40 წლის მე ერთ კუძოს ყურობა საკმარისია. გოგოებთან თუ მიცურდე მე, შვილო, მიდი იქ გოგია. მე გოგოებთან მივიდოდი, მომულელი მჭირდება. ხვალ არის. ხვალ. ლუდისა და ორი. არა, თუ ლამაზი გოგოები, კარგი ლუდი უნდა იყოს, ეხლა რაღაც თანაბარი პირობებია. ხო, გოგოები როგორია, ლუდი როგორია. აქ უკვე ხარის ღზია. კარგია, ყველაფერი არის იდეალური. იდეალური. მე მივდივარ ლუდთან, ვიღებ ამ ლუდს და იგივენავით გადავდივარ გოგოებს. ერთჯერადი ხარ არის ეს ნავი? კი. დალოცვილი. ერთჯერადია? ეს ჩემი, მე კითხვა კი არ ვიცოდი, მე ხომ მინდა დავგო. ეს არის ჩემი кошмари. მარი კიდე ერთი ვარიანტი, თქვა, მიდიხარ გოგოებთან და იმათი ძალებით აშენებ ხიდს მეორე კუნძულამდე. ან გადადიხარ სამ ლუდს და აბარებ ტარას. ეს გოგოებს. არ გვაქვს ესეთი ერთი. შენ კიდე ერთი კუნძული რო გეთქვა, შეგეძლოთ. ლუდი ყოფილიყო და ქართველების ამბავი ხო იცი ის და ირღვა ჰარმონია ის იქით წავიდა ეს აქი და მე დამტოვე ზღვაში. შემდეგი შეკითხვა შეიძლება? კიდია? გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ. რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ ნუკი კოშკელიშვილის გაგდება შოუდან ცეკვავენ ვარშავაში. დენაცვალე აფხაზეთი წაგვარდა. შეგუამ სოფლი. გოგონი გადავიტა. იმგონი ამ პასუხს თვითონ ნუკის დაეთანხმა. და მოდი ისე ორ კუნძულზე ვიდი. აი დეპრესიიდან გამოვიყვანე ახლა. ჩვენი ბოლო ნაწილი, ეს არის შემოჯამებელი ნაწილი, არის ხოლმე რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემამ ჩვენ. გიორგი შენ რა გასწავლა დღევანდელმა გადაცემამ? მე მასწავლა რომ პასუხები და სიცილი კარგია, მაგრამ მეგობარს არ უნდა აწყენ. იკო შენ? ერთი წამით არ შემიძლია. მე მასწავლა რომ თუ რამეა ტელევიზორში ვიმალები და ვამბობ რომ მარტო მე ვარ დღეს წამი. გიორგი სიტყვები ხრუგუნი, შმაშუნი და ხლუგუნი ბოლომდე დამჭებაც. შენ თუ რამე ისწავლე, ეს ჩემთვის არის ყველაზე კარგი რაც დამშამ. ყოველთვის ვიტყვი რა სტუმრად კაცი ყავ და ისეთი რამე ვასწავლე. მე რა დამჭა, იცი, იმ ქუდის ქსოვა უნდა დავიწყო რა. ორივე იდეა მაგრამ მომწონს. ჩვენი ქუდები? ну мерат масстала традициულად გვასწავლა ყველას ალბათ ის და მეც რომ 12 საათზე უნდა უყუროთ კაცები შოუს დიდი მადლობა